რეკორდი და მასაც შეუძლია რომ ჩვენი პორტფოლიო ძალა დაადგა ასე თუ დღევანდელი შეხვედრის შედეგად 11-მა პოლიტიკურმა პარტიამ მიიღეთ განცხადება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს მიმართ უნდობლობის გამოცხადების პროცედურის დაუყოვნებლივ დაწყების თაობაზე, რაც მართლაც უპრეცედენტო კონსენსუსია პოლიტიკურ პარტიებს შორის და მე ეს მაგონებს კონსტიტუციის ცვლილებებთან დაკავშირებულ პროცესებს, სადაც ასევე ვიხილეთ სრული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც იყო გაერთიანებული და მეორეს მხრივ ქართული ოცნება, რომელიც თავის თავში იყო ჩაკეტილი და მხოლოდ საკუთარ აზრზე დაყრდნობით ატარებდა ასეთ მნიშვნელოვან საკანონმდებლო ცვლილებებს. ჩვენ ვაპირებთ, რომ იგივე წერილით ასევე მიმართოთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, მოვიწვიოთ აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი იმისთვის, რომ ისაუბროს იმ ძალიან კრიტიკულ აუდიტის დასკვნაზე, რომელიც გამოქვეყნდა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სამწუხარო, თავად საზოგადოებრივ მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრებმა უარი განაცხადეს, რომ ფრაქციის ფორმატში, საპარლამენტო ფორმატში მოხდეს ამ აუდიტის დასკვნის განხილვა, რადგან მათ არ სურთ საჯაროობა, მათ არ სურთ გამჭვირვალობა, მაგრამ სწორედ ეს არის კანონის მოთხოვნა და ასევე ეს არის საზოგადოებრივი დაკვეთა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ასეთ ტიპის გამჭვირვალობას მივაღწიოთ. ეს არის არხი, რომელიც ფინანსდება გადასახადების, გადამხდელების ფულით. შესაბამისად, ისინი ანგარიშვალდებულნი არიან პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოს წინაშე და საზოგადოების წინაშე. ამის მისაღწევად კიდევ ერთხელ მეორებ, არის სრული პოლიტიკური კონსენსუსი. დღევანდელ შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ჩვენ ვაპირებთ, რომ არასამთავრობო სექტორთანაც გავაგრძელო თანამშრომლობა იმისთვის, რომ ზეწოლა ხელისუფლებაზე და საზოგადოებრივ მაუწყებელზე იყოს მაქსიმალური. 11 პოლიტიკური პარტია არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მედია ორგანიზაციებთან კონსულტაციის შედეგად შევჯერდით იმაზე, რომ მნიშვნელოვანია დაიწყოს მსჯელობა საზოგადოებრივ მაუწყებლის ბორდის საქმიანობის შეფასებაზე და დავიწყოთ საუბარი იმაზე, მოუცხადოთ ამ საბჭოს ამ შემადგენლობით უნდობლობა გამომდინარე იქიდან, თუ რაც ხდება ბოლო პერიოდი საზოგადოებრივ მაუწყებლებზე, განსაკუთრებით იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ დაიდო ძალიან მძიმე დასკვნა სახელმწიფო აუდიტის მხრიდან ფინანსურ დარღვევებთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ის გადაცემა დაიხურა, რომელიც ემსახურება ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის გაძლიერებას, დაიხურა ასევე ევროპული ბიურო. არსებობს ძალიან ბევრი კითხვები იმ ახალ ცვლილებებთან, რაც შევიდა კანონში, დაწყებული იქნა, რომ ენიჭება პრივილეგიები საზოგადოებრივ მაუწყებელს და ასევე ძალიან ბუნდოვანია, რას ნიშნავს საზოგადოებრივ მაუწყებლის მხრიდან ეგრეთ წოდებული სტარტაპების დაფინანსება, რა არის ეს სტარტაპები. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის უკვე კარების გახსნა კორუფციული გარიგებებისთვის და იმ ტიპის პროგრამების დაფინანსებისთვის, რომელიც აწყობს ხელისუფლებას და აწყობს ქართულ ოცნებას. ჩვენ შევჯერდით განცხადების იმ ვერსიაზე, რომელიც წარმოდგინეთ განსახილოთ პარტიებს, მცირედი დამატებები შევიტანეთ მათი რეკომენდაციების შესაბამისად და განცხადების სულისკვეთება არის ის, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს უნდობლობის პროცედურა. ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმ ფონზე, როდესაც ახალი სამეურვეო საბჭოს ახალი წევრების შერჩევა ხდება და ახალი წევრებისთვისაც ბევრად უფრო იოლი იქნება საქმიანი ურთიერთობების დაწყება საზოგადოებრივ მაუწყებელში, მაშინ როდესაც ძველი წევრების საქმიანობაზე პარლამენტს ექნება საკუთარი დასკვნა და საზოგადოებას ექნება პასუხები ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ძალზე მნიშვნელოვანია წარსულ დარღვევებთან, პრობლემებთან დაკავშირებით, მაუწყებლის პროგრამულ პრიორიტეტებთან დაკავშირებით, რომელიც სრულდებოდა თუ არ სრულდებოდა, დაიწყოს ღია დისკუსია უნდობლობის პროცედურის დაწყების სახით. ჩვენ გავეცანით დღეს განცხადების ტექსტს არასამთავრობო ორგანიზაციებს და გქონდა გარკვეული, ასე ვთქვათ, შენიშვნები, რომელიც გაითვალისწინეს და ახლა ვფიქრობ, რომ უკეთესად ასახავს ეს განცხადება ყველა იმ პრობლემას, რომელიც დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის წინაშე დგას და რომელიც დააყენა ახალმა კანონმა, რომელიც არავისთან შეთანხმებული არ იყო და პრაქტიკულად ყველა წინააღმდეგ იყო, არამარტო მედია და არამარტო არასამთავრობო სექტორი, არამედ ყველა მთელი პოლიტიკური სპექტრი. უპრეცედენტოა ესეთი წინააღმდეგობა ის გაწევა, რომელიმე კონკრეტულ კანონთან დაკავშირებით, და ეს რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ქართულ მაუწყებელთან. ჩვენ ხმას რა თქმა უნდა მივაწვდით საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ესეთი მნიშვნელოვანი კანონის მიღება ყველას იგნორირებით არის დაუშვებელი და ბუნებრივია, არ არის დემოკრატიული პროცესი.